ხდება. სცენარისტი გიორგი კოკაიაშვილი მოგვიერთდა სტუდიაში. საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ როგორც საზოგადოების წარმომადგენელი, როგორია თქვენი დამოკიდებულება ამ პროცესის მიმართ, როგორ აფასებთ მიმდინარე მოვლენებს? გიორგი, მოგესალმებით, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დამფიქსირებია ჩემი აზრი. პირველი რაზეც გულდაწყვეტილი ვარ პირდაპირ. ოპოზიციონერებმა შეძლეს ის, რომ ახალგაზრდები დაგვაპირისპირეს ერთმანეს რა. ეს ყველაფერი ისე კარგად გააკეთეს, რომ ეხა დღესაც მე თუ არ ვარ მათ აზრზე, ისინი ფიქრობენ, რომ მე ვარ რუსეთი და მე მომწონს რუსეთი. გასაგებია, საინტერესო როგორი რატომ იმუშავა ასე აი ამ მესიჯმა ეს. იმიტომ რომ ვიციან არჩევნებში არანაირი შანსი არ აქვს დღესაც განსხვავებით თუ ნახეთ იყო ის რომ ამ არჩევნები იქნება დღეს. ამის იმედი აქვს და მაგით. მე როდესაც ვეუბნები რატო ანუ მე ამ კანონში რაც წავიგით რუსული ვერაფერი ვერ ნახე და შენ რატომ იმკიცებ რომ რუსულია? გადმოდიან ჩხუბზე და გეუბნები რომ რუსულია. ანუ შენ მოუსმინოთ რაღაც კამათი არის ადგილზე როგორც ჩანს ას სხვადასხვა შენობაში აელოდებ შენობა წაბა შენობაში შენობის მისაღები არა არ მე ბალდარი მისაღები გარეთ როგორ ფონიტხა შეგიყვანო და სხვა რა აქ ყველას აქ უფლება ნებისმიერ მოქალაქეს აქ უფლება შემოვიდეს წეგა ხომიტხა შეგიყვანო რატო გეშინიათ ერთი ერთზე რო თუ არ გეშინია წამოდი რა იყო ვინმე მახლავს 100000 კაცია იმაში რა ქვია ჩემს უკანტურა წამო შეხვდეთ წამო შეხვდეთ რა წამო რა და ამბობთ შემოგიყვანო და არ შემომიყვანე პოლიციელებთან ერთად რომ ელაპარაკო თუ რა არის ვერ გავიგე იქ რა უნდა მითხას ბიჭო რომელმა რა უნდა მითხას რატო უნდა მითხრა რატო მაგა ხარ თუ რა რას დაგაზრდოდე პოლიციელებთან შენთან მილიციელებთან არა ვერა ნოიგონებ ეხა ეს ხალხი ქვენს მიერ კამერა გადაიღე ქვენს მიერ გაჩერდი ხალხი ქვენს მიერ მოგზავნილი პროვოკატორი იყო როგორც წამოდი ნუგეშინია ნუგეშინია არაფერი არა მაგ წამოშე ქვენს გვერდზე იდგა წამო შევიდე აბძანი დაელოდე და აბძანი დგას ხომითხარი კანცელარია შეგიყვანო იტკე თაკი დაველოდე და ვის დაველოდე როცა მოიწლის ხომითხარი წამო შეგიყვანო იტ შემოგიყვანე თუ აქ მომიყვანე პოლიციელებთან სალაპარაკოს მომიყვანე თუ რა წამოდი რა დაელოდე არა და შეგიყვანო ხომითხარი ვაჟე რატო გეშენია ბიჭო ერთი კაცი ვარ და წამო დაველაპარაკოთ პრემიერს თქო წამო დაველაპარაკოთ რატო იცი პასუხისმგებლობა სრული ეკისრება ხელისუფლებას როცა ბავშვებს ცემენ ქუჩაში რა ვიდექი კაცო რა იყო მე რაზე მეკისრა რუსულ კანონს როიგებენ და ევროკავშირის დაშორებით ქვეყანა შენ მეგზრო პასუხისმგებლობა დანიან ადამიანი შენ ვერ ხედავ იმას დანიანი ადამიანი ეგ იყო თქვენი პროვოკაცია და ჩვენ გადმოგეთ ეს კაცი ეგარი ტყუილი და იმედის პროპაგანდისტვის მოგონილი თემა ხვალე გაპრანჭული იქნება მაგ კომენტარით ეხა მითხარი შენ რუსული კანონი რო შემოიტანეს ევროკავშირის დაშორებით ქვეყანას ამ თემაზე თუ არ ეშინია შენს პრემიერს ხო შემოვიყვანე ბიჭო შეხო არ გეშინია წამო ვერაფერი უსმენდით ლევან ხაბეიშვილის გაბაასებას პერფორმანსი შეგვიძლია დავარქვათ იმას რასაც ხაბეიშვილის მოვლენების დროს გვარამია გაცილებით უფრო მეტად აქტიურია და როგორც ჩვენს გადაწყვეტა ახლა რომ აღიდგინოს თავის გამოჩენის დრო დაუდგა ხაბეიშვილს და ახლა პოლემიკაში საპატრულო პოლიციის ხლარონშია ეს ყველაფერი მთავრობის ადმინისტრაციასთან ხდება, ასე ვითარდება მოვლენები. ახლა შეიცვალა მოთხოვნები საპროტესტო აქციის და ხომ თავარი მოთხოვნა არის პრემიერთან შეხება. ერთ მხარეს გვარამიას ხედავთ, მეორე მხარეს ხაბეიშვილს, მოკლედ ახლა ერთგვარი შიდა კონკურენცია აქვთ მათ იმისთვის, რომ მოკლედ რომელი უფრო ლიდერია ნაც მოძრაობის რო დაამტკიცო. ეს ის იყო, რომ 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 ის იყო,
რომ გაცხადებს აკეთებს სულ. გაგეგმა იცი ხო? და დავალებასაც აძლევ. აი, უზრდელობს მუდმივა და აგრესიულია. მაგალითად, კანონის დაცვის ნაცვლად პოლიტიკურ დებატებში შედის მოქალაქეებთან. წამო ეხა შეკომახიძესთან ამიტომ. დაველოდოთ ხომ მითხარი. ის დაველოდო კანცელარია შეგიყვანო ხომ მითხარი. როგორ შეიძლება ეხა? რა როგორ შეიძლება? გიგება პრემიერთან. შენ არ შემომიყვანე ბიჭო, ხო კაცი ხარ, კაცო, ვაშკაცი კაცი ხო? ბატონო ვაჟა. ბატონო ვაჟა. ო, ვაშკაცი კაცი ხო ხარ? ხო შემომიყვანე, ხო აბს არ გეშინია. რა თქმა უნდა. ო, წამო ამიყვანე იქ. ხო მითხარი, აგიყვანო. წამოდი, აბა ერთი მაგარი თუ გიყვანო. წამო. ეხა კაცი ხო არ აგიყვანო. აბა ვერ გავიგე. აი, ნუ გეშინიოთ, მო, რა იყო? ვერა, რა მოგივიდა? აი, იყო. ნუ გეშინია, არაფერი არ მოუვა ვაჟას, მო. ეხა აცხ ჟურნალისტებს აცხენ. არა, წამოდი კანცელარიაში. აი, ხო ბახშა. საჭირო ჩემიყვანე. გამოვჯდე, გამოვჯდე. საჭირო გამოვიყვანე. ჭორაობა და საკითხება თუ გინდა და ამოგეყო ხოლმე პარლამენტში. რამის ყვა თუ გინდოდა? შენ მე მეუნები პარლამენტში ამოიღე. ამოგეყო ხმა, ეხლა და ლოგიკურად გემჭელა. რატომ დინარაძე და იმას უყურებ ყობახიძეს? არტო დინარ არა არ ნახე რა ვთქვი არ მოგისმენია ვერ გაიგე ვერ გაიგე ვერ ჩარმიშელის ვერ გაიგე და ვერ ფეული გაწიეთ კაცო რა გინდა მე ლაპარაკებო ან ჯექი როგორ ან შეკეს მოყავს მედვედევს მოძესთან მედვედევს ჩვენ ვისმენდით ლევან ხაბეიშვილის საუბარს ასევე იკა გვარამიაკეთებდა განცხადებებს და აქტიურობს გიგი უგულავაც და შეგვიძლია მოისმინოთ მისი განცხადებაც ესენი ძალადობენ ყველგან ყველაფერში გამოსავალი გააფორმეს რუსული ოკუპაცია ერთადერთი გამოსავალი არის ერთადერთი გამოსავალი დაუმორჩილებლობა ყველგან ყველაფერში სოფლიდან ქალაქში ყველგან იმიტომ რომ ეს არის ოკუპაცია ხალხო ჰიბრიდული ოკუპაცია დღეს რაც გააკეთა ყობახიძის განცხადება იყო ღია დაადანაშაულა ჩვენი პარტნიორები დაადანაშაულა სახელმწიფო გადატრიალებაში რას ნიშნავს ეს ესე იგი საქართველოს მთელი შეცვალა მორჩა პოლიტიკა საერთაშორისო შეცვლილია დასავლეთი გამოიყვანეს მტრად რუსეთი მოკავშირე დარჩა და არაფერი გაფორმებულია ერთადერთი გასაფორმებელი დარჩა იმ ხუძრიანი დროშის ნაცვლა ტრიკოლორი ააფრიარონ რუსული. Ну, ეს გულავას განცხადება იყო. მოკლედ, ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ახლა ერთმანეთს ეჯიბრებიან, როგორც ჩანს განცხადებებში და სიმწვაში. აი, ერთი ადამიანი არის დაკავებული, რომელსაც ხელში ცივი იარაღი ეჭირა. ამის შესახებ ინფორმაცია გავრცელა საზოგადოებრივ მომავალწებელმა, მოგვიანებით სხვა სააგენტოებმაც დაადასტურეს, რომ ნამდვილად იმყოფებოდა პირი ცივი იარაღით ხელში და პოლიციამ დააკავა ეს ადამიანი. ასეთია ვითარება ახლა მთავრობის ადმინისტრაციასთან. გიორგი, გამაგრძელებ საუბარი აი ახალგაზრდების დაპირისპირებასთან დაკავშირებით, ანუ ფაქტია, რომ ახალგაზრდობის გარკვეული ჯგუფი გავლენის ქვეშ არის აი ამ ლოზუნგების და იმ ადამიანების, ვინც ახლა აი მათ ლიდერობაზე აცხადებს პრეტენზიას. დიახ, ანუ სოციალურ ქსელში ძალიან ესეთი ტრენდად იქცა, რომ არარუსულ კანონს აი ეს შექმნეს, ეს გამოვიდა კარგად და ამას აყო ახალგაზრდები, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი ისეთი არის, რომელიც გასი, იმიტომ რომ გულით და სულით არის, მაგრამ კანონი არ აქვს ზოგიერთ საკითხულზე. მე რაც შევამჩნია, იმიტომ რომ ოდესაც ვისაუბრები ამ ადამიანებს, ძალიან არიან ახალგაზრდები შედა, ვისაც იმის მეუბნება, რომ ეს რუსულია ეს კანონი. შინაარსი არის ცნობილი. არისიან, ანუ რო ვეკითხები, რატო დაახლოებით 5 დღეა ვკითხულობ რატო და პასუხს ვიღებულობ, ვიღებ იმას, რომ შენ ხარ რუსეთის მოყვარული, მე მეუბნებიან და ეს ადამიანები ზოგიერთი ისეთი იმასაკისა, მე მაგალითად 2008 წელს ფოთელი ვარ და ჩემი სახლის უკან ვიცი რომ რუსეთმა ჩამოაგდო ბომბები და ტანკები თითქმის რუს ჯარისკაცები და ვიცი მახსოვს რუსეთი რაც არის და იმაძე კარგად ვიცი რუსეთი რა არის. რა თქმა უნდა ევროპისკენ ვარ ჩვენ და ეს ჩემი აზრით გამჭვირვალობა არის ევროპა რა თქმა უნდა. ან თუ მართლა თეთრია ეს ფული რასაც იღებენ ეს ადამიანები, მაშინ რას მალავენ, ხო? ჩდება კითხვა. ამ კითხვაზე პასუხს ვერ ვიღებ. ვიღებ რას აგრესიას. აგრესიით მე არ მგონია ევროპაში აგრესიის ადგილი არ არის ჩემი აზრით და ევროპაში ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ თვალს ვადევნებდი დისკუსიას, ახლა საკომიტეტო მოსმენაც იყო სესიაც, ესე იგი საერთოდ ესეთი ადამიანები შორს არის პოლიტიკისგან, ისიც კი მიაქცევდა ყურადღებას, იმიტომ მთელი დღე შეხვდებოდა. საინტერესო ოპოზიციის მხრიდან ახლა ემოციები და შეძახილები ნამდვილად ბევრი იყო, მაგრამ რაიმე არგუმენტი მოისმინეთ, რაც გადაგარწმუნებდა. ვერანაირი, ანუ მე კანონი როდესაც წავიკითხე, ვერაფერი ვერ ნახე რუსული მანდ. კიდევ ერთხელ გამეორდები ამით. ანუ შეიძლება კითხვა, როდესაც ამდენი ადამიანი საუბრობს რაღაცას, ესე ვთქვათ, მაჯერებს, უნდა დამაჯეროს ვისმენ იქიდან მხარესაც და გამოაქვს ანალიზი. აქედან მხარიდან არის არგუმენტები, რომ გამჭირვალობა ასე შემდეგ, ანუ ვინ საიდან ხო არის შეზღუდვა, ფიზიკური პირობები. აქედან მისმის, რომ
რუსები ხართ, მეტი არაფერი. ეს განცხადებები, ანუ როდესაც ანუ მუხრობრივ აღილას რა თქმა უნდა არ აწარმოებენ ეს ადამიანები, მაგრამ ისინი აცხადებენ, რომ სულის კვეთება კანონის რუსული, რომ ამით მოხდება დემონიზება არასამთავრობო ორგანიზაციების იმ ადამიანების, ვინც იქ არიან. პლუს თქვენ ზეგან ახსენეთ კონტრაქტ წავიკითხეოდა. აი ადამიანებს უმტკიცებენ, რომ ფიზიკურ პირებს ეხება, ეხება ემიგრანტებს, შიშულ პირებს, ასე ფართო სპექტს, პედაგოგს, მეცნიერს, მოკლედ ყველა შეეხება ეს კანონი და ყველას პრობლემას შეუქმნის. აი ეს არის თავარი არგუმენტები, რომელსაც უსმენთ ხოლმე, ხო? დიახ, და უნდათ რომ აი ზუსტად მაგით უნდათ რომ აიყოლიან ადამიანები და შეიყვანონ შეცდომაში. ეს არის მინარეოს ლუსტრაცია. ხელისუფლებას იციან რომ არჩევნებში მათ შანსი არ აქვთ, ესე ვთქვათ, პირდაპირ და ცდილობენ რომ ახალგაზრდები აიყოლიონ ისე თან ამ ყველაფრის მოწყობის აკეთებენ, ხო? ანუ რა ხალხი დგაჟე რო ხედავ, რა ვიცი, მე მაგალითად არ დავდგენ. რა წარმოდგენა გაქვთ საინტერესო აი ამ პოლიტიკურ ლიდერებზე? დამაჯერებელია თუ არა თქვენთვის მათი განცხადება? არა, დამაჯერებელი, იმიტომ რომ მახსოვს, ანუ მეც ჩემ ოჯახსაც აქვს რაღაც წარსულში ამ დროს გადატანილი და მახსოვს ყველაფერი, ტრავმა, ან ტრავმად მაქვს ყველაფერი და მახსოვს და აი ეს ადამიანები ვერაფერში ვერ დამარწმუნებენ და მით უმეტეს ეს ადამიანები ვერ მეტყვიან რომ შენ მე ევროპისკენ მიყავ, ანჯერა ევროპისკენ ფიქრობ ეხლა მივიდა, იმიტომ რომ ეხლა მაქვს ევროპაში უიზო მიმოსვლა, ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსი ეხლა მივიღეთ, ეხლა ბოლოს ევროპის ჩემპიონატზე გავედით, მე ეხლა ვხედავ ევროპაში ევროპისკენ გზას, ესე ვთქვი ბოლოს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები დღემდე ამბობენ, რომ მათი დამსახურებაა ყველაფერი, მათ შორის ისიც, რაც ქართული ოცნების დროს გაკეთდა ევროპისკენ მიმავალ გზაზე. აი ამ პოზიციებს, ასე ვთქვათ, NGO სექტორის და ოპოზიციის მოსაზრებებს რაღაცნაირ ზურგს უმაგრებს ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ საკუთარ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, ამუშავებენ ამ კანონპროექტებს, მსჯელობენ ამ თემაზე, ამბობენ, რომ საქართველოსთვის ის სასარგებლო არ იქნება. აი როგორ ვთქვათ, რატო ასეთი წინააღმდეგობა? აი ეს ბოლო ორი დღე ასე მოსაკვირდები. ვერ ხვდები უბრალოდ, ან თვითონ თუ იღებენ ამ კანონს, ჩვენთვის რატო არის მიუღებელი ეს კანონი? რატო არის ჩვენთვის რუსული და მათთვის რატო არის ევროპული? ანუ ამ კითხვაზე პასუხს მე ვერ ვიღებ. ხო და თან პრინციპში ესეთი ვრცელი განმარტებაც არ მოგვისმენია. აი ზუსტად მაგიტომ ვერ ვიღებ პასუხს, დიახ. მაგაზე მაქვს აღარ ზუსტად რომ ესეთ კითხვას ვერ ვიღებ პასუხს. და მაგდა ესა შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ახალი განცხადება ამ წუთებში და მოდი მაყურებელს წავკითხოთ. სამინისტრო მესამე დღეა თბილისში რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციებთან დაკავშირებით მობილიზებულია და იცავს საზოგადოებრივ წესრიგს. მოუწოდებთ აქციის ყველა მონაწილეს არ გასცდნენ შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების კანონით დასაშვე ფარგლებს, დაიცვან საზოგადოებრივი წესრიგის ნორმები და დაემორჩილონ პოლიციელთა კანონიერ მითითებებს. ასევე ორგანიზატორებს და პოლიტიკურ ლიდერებს მოუწოდებს, რომ არ დაუშვან ძალადობრივი მოწოდებები და უზრუნველყოფენ, რომ აქცია ჩაიაროს მშვიდ ვითარებაში, კანონდარღვევის ნებისმიერი ფაქტი პოლიციის მხრიდან დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი და შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება მოჰყვებაო, ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. და პრინციპში პოლიტიკური ლიდერებს ნამდვილად ჭირდებათ იმის მოწოდება, აი ალეკონისაშვილი იყო ამის მაგალითი, მოდით ბიჭებო მომაწექითო იმისთვის, რომ პოლიციელთა კორდონი გაერღვია. ხო, ასევე შევახსენოთ მაყურებელს, რომ მთავრობის ადმინისტრაციასთან უკვე მას შემდეგ, რაც გადმოინაცვლეს აქციის მონაწილეებმა კანცელარიის მიმართულებით, ერთ-ერთ მონაწილეს ხელში აღმოაჩნდა ცივი იარაღი, სავარაუდოდ ეს იყო დანა, ის წარმოვასაც პოლიცია ცდილობდა მისთვის და აქ მცირე დაპირისპირებაც მოხდა. აქციის მონაწილეებმა, როგორც ისეთ პარლამენტიდან გადმოინაცვლეს იმ მოთხოვნით, რომ მათ სურთ ახლა შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან. თქვენ ხედავთ ფოტოს სწორედ აი ამ ინციდენტის სამსახველის, როდესაც ცივი იარაღი ჩამოართვეს აქციის ერთ-ერთ მონაწილეს. და ეს ადამიანი სავარაუდოდ არის დაკავებული, როგორც ცალკეული საინფორმაციო საშუალებები იტყობინებიან. ასევე ოპოზიციის ლიდერების განცხადებები, მუქარანარები განცხადებები უნდა მოვასმენ ჩვენ მაყურებელს. კიდევ ერთხელ, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციასთან გაკეთდა, რას აცხადებენ ეს ადამიანები და რა მიზნები აქვთ, მოდით კიდევ ერთხელ მოусმინოთ. ამ შენობაში ჯერჯერობით და სამწუხაროდ ამ შენობაში კობახიძესეს, კი. შესაბამისად, მასთან შესათანხმებლად, არაფერი არ აქვს მასთან შესათანხმებლად. მას უნდა ჩავყედა თვალებში და ველაპარაკო. დღეს მან პარლამენტის მერე გამოგვიცხადა, რომ საქართველო დაიხურა როგორც ქვეყანა. ეს არის იზოლაციონისტური რაღაცა, რუსეთის შავი ხვრელი. შეცდოთ რას იზამ. ეს არ იქნება. საქართველო არის ევროპული საზოგადოება და ევროპული ქვეყანა.
ხუდათ როგორ იქნება შეცდებათ აი მაგ თუზე იფიქროს კობახიძე ჩვენ ვიცით რა ცდება ეს აქცია დაიშლება ბატონონიკა ბატონონიკა აქცია დღეს დაიშლება თუ აპირებთ აქ დარჩენას ტინი უნდათ დაგვინახონ ასე ჩმორება და აი მაგათი ჩმორი რუსეთს არა მე არაფერი გეკმა არა მაგ გარდა იმ უკან ამ ადამიანებს ქუჩაში გამოსული ხალხი დაახევინებს ქართულად კი აი ჩვენ და ერთი წამოდი წამომხევი აი განახეთ წამოდით ერთი ძმებორა წამოდით საფაქტები ვადი ვადი მომატეკით ბიჭო რას გეხა ვადი მომატეკით ბიჭო ჩამასეთ ბიჭო ამათი აღრამზადები ბიჭო მე ნუ მეჯგურები მე დუედეს ნუ ეფარები ბიჭო პუტინს ნუ ეფარები ხალხო მე ესენი ძალადობენ ყველგან ყველაფერში გამოსავალია გააფორმეს რუსული ოკუპაცია ერთადერთი გამოსავალი არის ერთადერთი გამოსავალი დაუმორჩილებლობა ყველგან ყველაფერში სოფლიდან ქალაქში ყველგან იმიტომ რომ ეს არის ოკუპაცია ხალხო ჰიბრიდული ოკუპაცია დღეს რაც გააკეთა კობახიძის განცხადება იყო ღია დაადანაშაულა ჩვენი პარტნიორები დაადანაშაულა სახელმწიფო გადატრიალებაში რაც ნიშნავს ეს ესე იგი საქართველოს მთელი შეცვალა მორჩა პოლიტიკა საერთაშორისო შეცვლილია დასავლეთი გამოიყვანეს მტრად რუსეთი მოკავშირედ დარჩა არაფერი გაფორმებულია ერთადერთი გასაფორმებელი დარჩა აი მხუძვიანი დროშის ნაცვლად ტრიკოლორი ააფრიარონ რუსული кайкец кайкец чкара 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 кайкец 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 чкара кайкец кайкец коньяц кайкец пропаганда ძველი სამართლის არა ხალხურ სადევნებდით პოლიტიკურ ლიდერთა განცხადებით მაგდა შთაბეჭდილება მრჩება რომ ეს ლიდერები თავს იღიზიანებენ იცით მართლა ესე ჩანს რომ ადამიანების ერთი მცირე ჯგუფი ცდილობს მოვლენების ხელოვნურ დრამატიზებას ტემპერატურის მომატებას და ჩვენთან ერთად გიორგი ახლა საზოგადოებაც თვალსადენებს განსაკუთრებით ახალგაზრდები აი მოვლენებს და რაზე წყოდი შენ მათ აი გონიერება როგორ უნდა გამოიჩინონ რომ არ ჩაერთონ ამ პროცესში ჩემს ვიტყვე გავეცნოთ ამ კანონს კარგად წავიკითხოთ მიხვდები ჩვენ თვითონაც რომ შეიძლება არაფერი არ არის რუსული. შემდეგ ავდგეთ და უბრალოდ შევხედოთ ოპოზიციის არგუმენტებს და ჩემი აზრით ყველაფერი იქნება ნათელი. მეგობრებო, ადრეს ვთქვი უთხარი ჩემს მეგობრებს და ეხლაც გამეორდები რომ ნუ იქნებით ოპოზიციის იარაღი, ამ ხალხის იარაღი ნუ იქნებით ძალიან გთხოვთ, გადავიკითხოთ, შევხედოთ კანონს, მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება და ჩვენ თვითონვე გავაანალიზებთ რა არის სწორი და საით არის ევროპა. დიდი მადლობა გიორგი კოტაია იყო ჩვენ.